გესამ თავარი თემა გასაგებია რომ ეს რიშის განცხადება და საოცრად ისეთი არის პოლიტიკური ვნებათაღელვას კი გამოიწვია საბჭოთა საქართველოში მაგრამ დამერწმუნდა ძალიან საინტერესო სტუმარი ყავს ბატონი აკაკი ბოხიძე იგი გახლავთ ევროპული საქართველოს წევრი და აი სულ რამდენიმე დღის წინ ამყავდა აქა ევროპული საქართველოს წარმომადგენელი იყო ოთარ კახიძე და მაშინაც ვერ მოვახერხე და ყოველ შემთხვევაში დროში ვიყავით ალბათ შეზღუდულები და ვერ მოვახერხეთ და ვერ ვისაუბრეთ დეტალურად რატომ დათანხმდა მაშინ მე ამას ვიზახი 20 მარტს 21 მარტს ესე თქვა და საგანგებო მდგომარეობის რადიკალურად ძიმე არის ეს საგანგებო მდგომარეობა და მის კენჭისყრაში რატომ იღეს მონაწილეობა და სარგებლობ შემთხვევით აკაკი ხუთი მოწვევის პარლამენტის წევრი ხარ ძალიან აი ესე თქვა ნუ პოლიტიკური ისა გაქვს ბიოგრაფია ისეთი რომ ფაქტობრივად მოვლენების შუაგულში იყავი თითქმის 20-25 წელიწადი თუ მეტი არა და რა მინდა კითხო იცი აკაკე დღეს ახლა იმას უსმენდი რა ქვია ევრონიუს და ბალტიისპირეთ სამივე ქვეყანა აპირებს საგანგებო სიტუაციის შესუსტებას არც ერთ ევროპულ ქვეყანაში არ მიიღეს საგანგებო მდგომარეობა ყველგან არის ძირითადში მაინც საგანგებო სიტუაცია და რუსეთში არც ყოფილა საგანგებო სიტუაცია რამდენადაც უცნაურად აღჟღერდეს და აი ჩვენ გვაქვს საგანგებო მდგომარეობა და ეს მითიური და კრეტინული კომენდანტის საათიც და აი ესე მეკვირს ახლა მე მართა გამეკვირდა მე ვიძახტი რომ ევროპის ყველა ქვეყანაში მეტროები მუშაობს თურმე იმაშიც კიევშიც გაუჩერებიათ მეტრო მაგრამ სხვა ტრანსპორტი მუშაობს ცამბერი უცნაურობა მოყვა აი ამ საგანგებო მდგომარეობას და ნუ ბევრში არ გავრცელდები უბრალოდ მე წავიკითხე შენი ეს ის არა ქვია შეფასება ამ ჩვენი გეკაჩეპეს დირექტორის კახარიას სოფლის მეურნეობის განვითარების გეგმის ესე ვთქვათ გასათვალისწინებელი და გაუთვალისწინებელ სისულელებზე შეფასება თავისთავად ესეც უცნაურობა არის რომ გეკაჩეპეს დირექტორი აი ამ მე თუ გითხავ ძალიან ზოგადი და ძალიან ისეთი აბსტრაქტული რაღაც დაპირებების გავრცელებას აპირებდა დღესა თუ დააპირა კიდევაც და ბევრი პრობლემა და მე მაინც ვფიქრობ რომ იქედან მოდის ეს პრობლემა აი 21 მარტისა და მართა მაინტერესებს აი რატო შეთანხმდით თქვენ ოპოზიციური ნაწილი საქართველოს პარლამენტისა რომ კენჭი გეყარათ საგანგებო მდგომარეობისაც და არა საგანგებო სიტუაციისაც. მოდი ამით აქედან დავიწყოთ. ამას მოყვება მე მთელი რიგი უცნაურობები და მაგრამ ერთ შეკითხვასაც დაგისვამ. ძალიან საინტერესო და სიმპათიური ქალბატონი გახლავთ ამერიკის შეერთებული შტატების თავრობის წარმომადგენელი საქართველოში და მან ორიოდე კვირის წინ ბრძანა რომ 150 მილიონი გამოუყევით ჯანდაცვის სამინისტროს. აი საწავი და ეს 150 მილიონი რაში დაიხარჯა და აი რატომ არის რომ ამდენი დაავადებული ექიმი ყავს? მე როგორც გავიგეთ საკმაოდ ინფორმირებული ვარ ამ მიმართულებით, გამოსასვლელი ისენი არ ქონიათ რა. ესე იგი წესი ყოფილა ევროპული სტანდარტია, ყოველი ავადმყოფის ნახვის შემდგომ მეორე ავადმყოფთან იგივე ტანსაცმლით არ უნდა შედიოდეს ექიმი. როგორც ჩანს ერთ და იგივე ტანსაცმელს ბირიდან საღამომდე ან სადღაც ცელოფანის ისენი როა სპეციალური ტანსაცმელი იგივეს ხმარობენ და რაღაცა იცი აი ისეთ შტაბეჭლებმა მრჩება რომ ეს გეკაჩეპეს არ გაუთვალისწინებია არაფერი ესეთი და მივედი ძალიან უცნაურობან ექიმებიც კი გიავადდებიან ამ დარიგ საკითხებზე ვისაუბრო და მართა მაინტერესებს შენეული შეფასება რატომ დავთანხმდით მაშინ ნუ და პარლამენტარების გეუბნებით და მე ვიცი დაახლოებით 8 თუ 10 მაგაცმა არ მიიღო მონაწილეობა და აი გუშინ და დათოჯიში ნაცემ ყავდა და არც მივიღებდიო ვიცოდიო რა იდიოტობაში ჩავარდებოდით და მართა იდიოტობაში ვარ თაკაკი ტრანსპორტი არ მუშაობს მე არც ვიცოდი დღესდღეობით უსმენდი იმ საქმიანი ის რო არის პირველ არსე 4000 ის ყოფილა სალონების სილამაზის ანუ ძველ ქართულად თუ ვიტყვით საპარიკო ახლობლები 4000 ძალიან დიდი ციფრია და პარალიზებულია ყველა მე გეკუპარი მყავს ელიავას ბაზორბაზე პატარა სამკრო აქვს ორი ისაა რა ქვია 200 ლარიანი ის მოგთხოვესო შუბზე რომ მიუშვერენ და თერმომეტრით რომ გაიზომოს მოგთხოვესო ამისაო და დღეშიო რომ ერთი კლიენტი შემომივიდესო იმაზეც ბედნიერი ვიქნებიო არ შემოდისო მთელი ზამთარი ნუ ფაქტიურად არის მკვდარი სეზონი იყო ამ იმაში ელიავას ბაზორბაზე და
კიდევენ მოსახლეობის აი ამ ნაწილს, ვინც ასე ვთქვა და შომითაა დაკავებული, შენ შეიძინე, შენ დაამონტაჟე, შენ გააკეთე. აი მე ვთვლი რომ აი რაღაცა ეს გეკაჩეპეს ტიპები რავალებენ ხალხს, მაგრამ თვითონ არავითარ ვალდებულებას არ ასრულებენ. მოდით აი ამ კუთხით შევხედო და მაინტერესებს ასევე თქვენეული შეფასება. ანუ მე უსმენდი ევროპული საქართველოს შეფასებას აი ამ პოლიტპატივრებთან დაკავშირებიდან, მართა სირცხვილია ამაზე ამდენი ხანის საუბარი. Ну, თუ გახსოვს სტალინის სიტყვები, რომ ჩვენ არ აყვავს სამხედრო ტყვეებიო, მე ეს ბრეჟნევის მოყოლების თავრობები ჩვენ არ ყვავს პოლიტპატივრებიო. Აი ამ სისულელეებში გვართობს ეს ხელისუფლება და რას აპირებდა? Მე როგორც გავიგე, ახლა უსმენდი შალვა ნათელაშვილს და ხალხ თვალწები 2 საათზე ყველა იკრიბები და ალბათ რაღაცა ისეც დაგეგმავთ, რომ ცოტა შევაჯანჯღაროთ ეს ჩამყაყებული ეს საგანგებო მდგომარეობა. მადლობა, რომ გესწორე და გისმენთ შემოვაკაკე. Დათო, მოგესალმებით. Მე გაგახსენებ დავაზუსტოთ რამდენიმე დეტალი და არაუნიშნულო დეტალი. ჩვენ დავაყენეთ მოთხოვნა, რომ საგანგებო მდგომარეობა ყოფილიყო მხოლოდ ერთთვიანი და არავითარ შემთხვევაში არ ყოფილიყო განუსაზრველი ვადით. Და მინდა გითხრათ, რომ ქართული ოცნების ხელისუფლება საკმარისი ხმები ჰქონდა იმისთვის, რომ მიეღოთ გადაწყვეტილება და მიიღებდნენ თან ისე, რომ არც კი გაითვალისწინებდნენ ამ მოთხოვნას და როცა მოთხოვნას აყენებდა, ცდილობ, რომ ეს მოთხოვნა გათვალისწინებული იქნეს, გათვალისწინებული თუ იქნეს, რომ იქნეს, მაშინ ახლა ესე ხო არ არის, თან გავითვალისწინო თქვენი მოთხოვნა და თან თქვენ პასუხისმგებლობას თავი აარიდოთ და არც კი მიიღოთ მონაწილეობა. ესე ალბათ არ გამოვა, ხო? გარდა ამისა, ჩვენ მიგვაჩნია, მართლა მიგვაჩნდა, რომ იცით რა, როდესაც ხელისუფლებას ჩვენ ხوار მივეცით ხელისუფლება, ჩვენ მივეცით განსაკუთრებული უფლებამოსილებები, თორე ხელისუფლება ეკნებოდა ეს განსაკუთრებული მდგომარეობა გამოცხადებული, თუ არა მაინც ეს ხელისუფლება მართავდა ხო სიტუაციას. და ჩვენ ჩავთვლით, რომ ნებისმიერ ის რომ გაძლევს განსაკუთრებულ უფლებამოსილებას, არ ნიშნავს რომ მაინც და მაინც უგუნურად უნდა გამოიყენო. ან არ გამართლებს, რომ იცი რა, მე რომ მოგეცი რაღაც განსაკუთრებული უფლება, იმას კი არ ნიშნავს რომ მაინც და მაინც სიგიჟეები აკეთო. მოგეცი განსაკუთრებული უფლებები იმისთვის, რომ გადაწყვეტილების აუცილებლობიდან გამომდინარე ოპერატიულად შეძლო, ოპერატიულობის გამო მოგეცი. ოღონდ დასკვნა პირველი ამოსავალი წერტილი იყო, რომ ხელისუფლება შეიძლება დაჭირვებოდა გონიერი, საფათ გონიერი ღონისძიებების გატარება და ეს ღონისძიებები უნდა გაეტარებინა. ეხლა შეგეკითხები რა დიდი ბოდიშა იმ პერიოდზე გავჩერდეთ, აი ესე ეს ხდებოდა 21-ში. აი რა მაინტერესებს, ძალიან საინტერესო არის, იცი უნდა შევადაროთ რაღაცებს, რომ ლოგიკური იმამდე გავიდეთ. მე მახსოვს პირველი მსოფლიო ომის ჩერჩილზე მაგ ძალიან კარგი ორი თუ სამი ავტორის წიგნი მაგ წაკითხული. დიდი მსჯელობა იყო ლიბერალებსა და კონსერვატორებს შორის პირველი მსოფლიო ომი როგორც კი დაიწყო, რომ ერთად მართოთ ქვეყანა და გავინაწილოთ პასუხისმგებლობას და უფლებამოვალეობას. იგივე მოხდა მეორე მსოფლიო ომის დროს. ნორმალურ ქვეყნებში ესე იქცევა. აი, რა მაინტერესებს? ეს ახლა 21-ში მიიღეს, ხო? 21-ამდე 20 იყო, 19 იყო და ეს იგრძნობოდა მთელი კვირა, რომ აპირებდნენ ესენი ქეკაჩეპეს ამუშავებას. აი, კონსულტაციები ჰქონდათ თუ არა? აი, სწორედ ამაზე ლაპარაკი, რომ აი ამ კონსულტაციების პერიოდში გამოიკვეთა, რომ არ აპირებდნენ ვადების განსაზღვრას. ჩვენ მაგრამ აი თქვენი მონაწილეობა ამ რაღაც საგანგებო კომისიაში იყო გათვალისწინებული, ან თქვენ მოითხოვეთ თუ არა? ჯერ მოდი ესე ვთქვათ, რომ არანაირი საგანგებო კომისია არ არსებობს, ის ეგრეთ წოდებული საკოორდინაციო საბჭო. საკოორდინაციო საბჭო სინამდვილეში არ არის მართველი ორგანო და ხელისუფლებამ კეთილი უნდა ინებოს და მთავრობამ უნდა აგოს პასუხი, ხო? და გარდა ამისა, რა საკოორდინაციო საბჭოში ორი ტიპი ვნახე პარლამენტიდან: თავმჯდომარე და ბოადი. ანუ ნებისმიერ შემთხვევაში საბოლოო გადაწყვეტილებას მთავრობა ღებულობს. საკოორდინაციო საბჭოში პასუხისმგებლიანი ხელისუფლება მინდა გითხრა, რომ უნდა ცდილობდეს პასუხისმგებლობის გადანაწილებას და სხვის მიწვევასაც. მით უმეტეს, რომ გადაწყვეტილება შენს ხელშია, მაინც იმ გადაწყვეტილებას მიიღებ, რაც გინდა და პასუხისმგებლობა იქნება გადანაწილებული. ამის გონიერებაც არ ეყო. ესენი ხო უხეშად როგორც უნდა ჭრიან და ისე კერავენ. ოღონ დათო, მე მინდა ერთი რამე ვთქვა, რა მდგომარეობაში ვიყავით მაშინ. პირველი, არ ვიცით კორონავირუსის ქცევა როგორი იქნება. არ ვიცოდით როგორ იყოს სავადმყოფოები ამისთვის მზად. შემდეგი პრობლემა იყო თუ არა ექიმები გადამზადებული, რა თქმა უნდა არისო. გარდა ამისა, არის თუ არა ექიმებისთვის საკმარისი ეკიპირება, ანუ მოდელირებას როცა აკეთებ, რა შეიძლება მოგივიდეს.
იმას რაც შეიძლება ზიარებდნენ ამ არა როგორ არა იყო ამაზე ამას ასთა გასულო გაცლო გამოცვა უფრო ძალიან წირ დონეზე ანუ იყო ლაპარაკი რომ აი ვაპირებთ საგანგებო გამოაცხადოთ და როდესაც როგორ აპირებთ რას აპირებთ და როცა დავინახეთ რომ საგანგებოს აცხადებენ და აცხადებენ ვადის მიუთითებლად მე ბიუროს ხმას გაგახსენებ რომ რაღაც გიგი წერეთელი და გიგა ბოკერია ხაზგასმით მოითხოვა რომ ყოფილიყო ვადიანი თორემ ჩვენ ვთქვით რომ მაშინ პასუხისმგებლობას არ გავინაწილებთ თუნდაც ამერჯერად გადაწყვეტ დაკავშირებით. ეხლა ვამბობ ერთრამეს, ნებისმიერ მგონიერ ხელისუფლებას და პასუხისმგებლიანს მით უმეტეს შეიძლება ერთიანი ვადა დაჭირვებოდა, ოღონდ რისთვის დაჭირვებოდა, რომ მოამზადოს საავადმყოფოები, რომ მოამზადოს ეკიპირება, რატომ წეღან ხო თქვი, რომ ჩვენ ერთი სხვადასხვა ავადმყოფთან ერთი და იგივე ეკიპირებით არ უნდა მიდიოდე. ეკიპირება უნდა იცვლებოდეს ყოველ დღე. გამოცვლის და ჩაცმის და გახდის პროცედურა არსებობს. გაწერილია, გაწერილია. მეცაც გეტყვით, იტალიაში მეთვალყურე დაუნიშნეს გადაღლილ ექიმებს, ავიწყდებოდა თანმიმდევრობა. აღარც კი ფიქრობდნენ ამაზე და მეთვალყურე იყო გამოყოფილი, რომ თანმიმდევრობისთვის თვალყურე ედევნებია. ამასაც ხომ მომზადება უნდოდა. რაც ყველაზე უფრო მთავარია, მომზადება უნდოდა მართვის ბერკეტებს. რა არის მართვის ბერკეტები? ტესტები. იმისთვის, რომ შენ იცოდე რა მდგომარეობა გაქვს, ამისთვის საჭიროა შესწავლა. შესწავლა ხდება მხოლოდ ტესტით. და უნდა შეისწავლო მდგომარეობა, რომ განსაზღვრო რა უნდა გააკეთო ყოველთვის. სქემატური ინფორმაციები ქონდა. სქემატური და თან ლაპარაკი იყო, რომ ამისთვის უნდა ყოფილიყო გამოყენებული საგანგებო მდგომარეობა. Sen გეკითხები რა მას დიდი ბოდიში რა ხა წერეთელი დიდი, ახლა კი ა პოლიტიკაში ერთობა რამდენი წელიღონე. პროფესიით ხო ექიმია. კი. აი მოეთხოვა, რომ არა საჭირო საგანგებო მდგომარეობა ყოფილიყო. აი უყურე, სწორედ ამაზეა ლაპარაკი, რომ ერთი თვე. ერთი თვე რო. არა, დათო, რაზეა ლაპარაკი გეტყვი. ჩაკეტვა არ არის გამოსავალი. რატომ იცით? აი იმისთვის რომ არ გავრცელდეს კორონა, ამისთვის მოდი ვიცხოვროთ, სახლებიდან ფეხი არ გავადგათ და საერთოდ მოდი გამოქვაბულში შევიდეთ. ბუნებრივია რომ თუ ადამიანებს ერთმანეთთან კონტაქტი არ ექნება, კორონა არ გავრცელდება, მისით არ ფრინავს ხვასია. ოღონდ ეგ არ არის გამოსავალი. რატომ არ არის გამოსავალი? იმიტომ რომ ადამიანები დიდხანს ოჯახში ჩაკეტილები ვერ იცხოვრებენ. ამიტომ ვამბობთ ესეთ რამეს, რომ უნდა მოემზადოთ იმისთვის რომ გახსნა იქნება გარდაუვალი. და როცა გახსნი, ასეთ შემთხვევაში კორონის ესე ვთქვათ გავრცელებაც იქნება გარდაუვალი. მაგრამ იმისთვის რომ შენ მართო პროცესი, რა უნდა მართო პროცესი, როგორ უნდა მართო, დღეში გეყოლება 10000 მატება გექნება თუ 500, აი ეს უნდა იყოს მაქსიმალურად შენს ჩარევაზე დამოკიდებული. ამიტომ გამოცდილებას არა ქონდა ხო საქართველოს? ამიტომ უყურე დათო, რა უნდა გექნა? პირველი, ვინიცობა რაოდენობა უცებ გავგზდოდა, საავადმყოფოები უნდა ყოფილიყო მზად. ამიტომ ესეთი თვე ჭირდებოდა მომზადებას. იმისთვის რომ ექიმებს ბევრჯერადად და მრავალჯერადად ქონოდათ გამოყენების საშუალება, ეკიპირება უნდა ქონოდათ. რატომ დღეს ექიმები რო დაგვიავადდნენ და დაგვიავად და რომელი ექიმები, რომელსაც კორონა ვირუსთან კურნალობასთან შეხება არ აქვს. ანუ სადაც, იმიტომ რომ იმათან არ არის დაცვის მაღალი ხარისხი და სინამდვილეში დაცვის მაღალი ხარისხი უნდა იყოს ყველა სახეობის ექიმთან, ხო? არ მოემზადა ამისთვის. არა ეფექტურია, სკანდალური და ხენო პოზიცია იყო. დათო, დავასრულებ, დავასრულებ. ამაშია სწორედ საქმე, რომ ამ ერთი თვის განმავლობაში ნორმალურ ხელისუფლებას ეს უნდა ექნა. ამ ერთი თვის განმავლობაში ხელისუფლებას უნდა ეთქვა საწარმოებისთვის. ჩვენ ერთი თვის თავზე დავიწყებთ გახსნას. რატომ დავიწყებთ გახსნას? იმიტომ რომ შეუძლებელია ეკონომიკა თავზე დაგვენგრევა. ამიტომ უნდა მოგმართოთ. დათო, ერთი თვის მერე მე დავიწყებ გახსნას. მე ვემზადები ამით. ვემზადები როგორც მთავრობა, ვემზადები საწოლებით, ვემზადები საავადმყოფოებით, ვემზადები გადამზადებით, ვემზადები ელექტრონული სისტემების აწყობით, ვემზადები ტესტებით. ოღონდ შენ მოამზადე საწარმო, რომ კორონას პირობებში იმუშაო. რა გააკეთა ხელისუფლებამ? დაქსვა სახლებში და არაფერი ესნაბიჯი არ გადადგა. არ მოემზადა გახსნის დღისთვის. ანუ ჩვენ დღეს არ ვიცით ბმად ხსნით, არ ვიცით რა გველოდება. თუ ღმერთმაქნა და ამათი ვითომ ცდელობების მიუხედავად ჩვენთან გავრცელება იყო საკმარისად მაღალი, ანუ ის კი არა რასაც ამბობენ, ანუ უფრო მაღალი, მაშინ დათო ჩვენ უფრო კარგ მდგომარეობაში ვიქნებით. იმიტომ რომ გაგვივლია პრობლემა. მაგრამ 22 კაცი ხართ თუ არა ვწდები პარლამენტში იმენა ევროპული საქართველოსა. ჩვენ ინფორმაცია ხო ისა ხელმისაწვდომი, აი ნიუ-იორკში სადაც აილეკა ამ კორონის გან და რა ვიცი ისინი მორგები იყო ტრაილერებში.
İlk sazogada bir transport. Haka uçerebi ya. Tato. Rato var mı ya? Rato. Amaziye soret laparak irup. İrveli ve dgidan vizahtit. Hu amaz. Oğun. Heli suplebiz helşiya. Gada çoğatileba. Samcu haru. Da heli supleba. Upura da gage protestebina. Sashi neleba. Tato. Metir. Oğuruna gaga protesto. Amaz. Vambodit. Nyu hedavat riske bisaru. Gaksoz heli supleba. Çöl vinda gvipi rispira. Kvela çvens pasukze. Kvela çvens. Motkonaze. Pasuk zgazlev de ekimebi. Heli supleba ki argu Asuk zgazlev de ekimebi. Tan ekimebs. Xuar vasavlidit. Ek xua ecvic. Xuar şevitaniya. Mati. Mokmedebis efekturobashi. Çven saertot laparakobdit. Ara ekimebi mokmedeben tu ara. Sorat. Aramet heli supleba mokmedebda tu ara. Sorat. Pasuk zgazlev de ekimebi da. Tan ogur pasuk zgazlev. Tuen gindat. Problema იყოს უფრო დიდი რომ მე ხელისუფლებას ხელი შეაწმინდოთო ხო პოლიტიკური გაცხადება აბსოლუტურად არალოგიკური იყო თან ხო პირიქით ექიმებს ხარდაჭერა ჩვენ გაუკეთეთ როდესაც კატეგორიულად ვითხოვდით პირობითად ვამბობ თვით ექიმებიც კი ვერ ბედავდნენ ეკლესიისთვის მოეთხოვათ წესის დაცვა და ამ დროს ერთადერთი ვინც ითხოვდა რომ ყველა საზოგადოებრივ ჯგუფს ეკლესიასაც და არამარტო ეკლესიას მათ შორის ბაზრობებს პოლიტიკურ ძალებს დაეცვათ მოთხოვნები ამას აკეთებდა ოპოზიცია ხელისუფლებაც და თვითონ ექიმებიც გაუგებარ ბუნდოვან განცხადებებს აკეთებდნენ ანუ ჩვენ პრაქტიკულად გვერდში ვედექით ექიმებს და იმის მაგივრად რომ ჩვენთვის მადლობა ეთქვათ ჩვენ დაგვაბრალეს რომ თვითონ ჩვენ გვინდოდა მეტი გავრცელება მეტი სიკვდილი და მეტი ესეთი თქვათ უბედურება არის ცოდით ვის თაკონდაც საქმე არა ექიმებს ეს არ უნდა ექნა ჩემი აზრით ოღონდ კიდე ერთხელ ვამბობ დათო სწორედ იმიტომ რომ ვიცოდით ვისთანაც ჰქონდა საქმე სწორედ ამიტომ დავაკლინეთ ერთიანი მოთხოვნა თუმცა ბუნებრივია რომ გადალახეს ეგ ერთიანი ისე როგორც ამას მეერდებისაც რომ თქვენ აღარ უყარეთ კენჭი არა ხარ არ დაუჭირეთ მეცაც ვამბობ კაცო თავიდანვე საგანგებო მდგომარეობის დროსაც ვამბობდით და მე ხო დავუსვი თუ არ მახსოვს ვიყავი ჩართვაზე ვისთან ემასთან თუ არ ვცდები პალიტრა ნიუსთან და მე მას რო ვუთხარი რომ არაბუნებრივი არალოგიკური ესე ვთქვათ შეზღუდვებია და მეცაც გეტყვით შეიძლება ლოგიკურიც არის ოღონდ ხო უნდა გამაგებინო ვერ ხვდები რატომ არ შეიძლება 4 ოჯახის 4 წევრის ჩასმა ერთმანქანაში და იქნება და სწორი ხარ რო ზღუდა ოღონდ ხო უნდა ამიხსნა ვინმე გვითხრა რატომ არის ეს შეზღუდვა როგორც არა გვითხრეს ემან წამიკითხა რომ გვითხრეს თურმე იმიტომ არის შეზღუდვა რომ ჰაერის იმას რა ქვია ცირკულაციას თურმე ხელს უშლის გვერდჯდომი ადამიანი რაც არაბუნებრივია თანჯარა უნდა თურმე ძღოლმა უნდა ჩამოწიოს ცირკულაციისთვის და უკანონცხომაც რო ჩამოწიოს გარდა ამისა სამი კაცი შეიძლება ხო იჯდეს მანქანაში დღემდე ასია ანუ ძღოლი და ორი მგზავრი. კაცო, შეიძლება სმარტში ქვია თუ არ ვცდები ნისანის პატარა ესენი როა, მინი მანქანები, ცირელიტრაჟიანი. შეიძლება სმარტში 3 იჯდეს, დიდ ჯიპში 3 იჯდეს, ავტობუსში 3 კაცი იჯდეს და ეს ერთი და იგივე მდგომარეობა იყოს. თუ სმარტში შეიძლება 3 კაცი იჯდეს, მაშინ ჩავთვალოთ რომ ავტობუსში 12-იც კი მოსათმენი იქნება და მოდი ესე ვქნათ, ჩვენ რა მოთხოვეთ ხელისუფლებას? Ну ки гаукмеп. ხელისუფლებამ რაკნა. გააჩერა საწარმოები და მეერე თქვა, ვის აძლევდა მუშაობის უფლებას. ჩვენ უთხარით რომ მოდი მუშაობის უფლება მივცეთ ყველას, ოღონ დაუწესოთ წესები. იმუშაოს ავტობუსებმა, ოღონ პირობითად ვამბობ, თვითონ რიქში იჯდეს, ხოლო თვითო კაცს. იმუშავებს თუ არა მიკრო ავტობუსი ამ პირობებში, ეს ძღოლმა გადაწყვიტოს. საინტერესო დეტალს გეტყვი რა. აი როგორც კი ეს რა ქვია ეს საგანგებო მდგომარეობა დაენიშნა, მეორე დღიდან შემცირდა ავტობუსებში ხალხის რაოდენობა. ისედაც აი რატო გააჩერეს ეს ავტობუსები? ისედაც შემცირდა. ადამიანები ჯიჟები ხო არ არიან კაცო? ისედაც მოქმედებს ეს შიში. პირველივე ეს გადაწყვეტილება რომ ის გამოქვეყნდა, ბევრი დაჯდა სახლში. მეორეს იცი რა გითხეს დათო? მეორე ვთქვი რომ აი 9 საათის მერე. აი ეს ხო საერთოდ? როდესაც ადამიანები თავიანთ მოთხოვნილებას იკმაყოფილებენ 24 დღის საათის განმავლობაში. მაშინ ხო თითეულ საათზე კონცენტრაცია კლებულობს. თუ მე და თქვენ მაინც და მაინც 2 საათში ვართ იძულებული რაღაცა ვქნათ, ორივე მაშინ იმ 2 საათზე ვცდილობთ და ორივეს დატვირთვა მოდის იმ 2 საათზე. თუ 24 საათში გვაქვს, მაშინ მე შეიძლება სხვა დროს მივიდეთ, თქვენ შეიძლება სხვა დროს მიხვიდეთ და რომ თქვით რომ რატომ გძალათ, ხო არიან ადამიანები, რომლებსაც უფრო მეტად ეშინია, ვიდრე სხვას და ვისაც უფრო მეტად ეშინია, ის მზად არის მაღაზიაში პირველ საათზე მივიდეს, როცა არავინ არ მიდის. მე შინია, არ მინდა რომ თუნდაც 10 კაცთან ერთად მივიდე. მე ღამის პირველ საათზე მომეც საშუალება მივიდე. არა 9 საათის მერე არ უნდა გნახოთ ქუჩაში.
9 საათი ავტომატურად ნიშნავს 8 საათს, იმიტომ რომ მაღაზია თუ 8-ზე არ დაიკეთა, 9-ამდე საათში გამყიდველი ვერ მოასწრებს. ამიტომ მე ვამბობ მარტივ რამეს, რო ვიკითხეთ, რატომ პასუხად რა დაგვიბრუნეს? Ghamet sakeifot ro ar shezrun adamiane mertmaita. Uili es oficialuri sarats es. Idiotoba es argumenti. Kriminalebtan brzolistvisao da. Ekho jobda ege tka trome. Es kriminalebtan brzolas. Imtoro ghamet rom da andros ghamet khutsnauri ragatsebi moxta. Kilometrebze atria Kutaishi urikit is rakvia. Ipares. Is rats ar moqtara dgis ganvalobashi tski soret ghamet აპარატი იმის სამგადახდის აპარატი. ამიტომ ბუნებრივია დათო რომ ამ ხელისუფლება აბსოლუტურად ლოგიკოთ იქცევა თითქოს, ოღონ ამ ხელისუფლების მოქმედებაში არის ძალიან დიდი ლოგიკა. ეს ხელისუფლება ზღუდავს საზოგადოებრივ ცხოვრებას. რატომ? იმიტომ რომ თუ ხელისუფლება იტყვის რომ მხოლოდ პოლიტიკურ მოქმედებას ზღუდავს, აქ უბრალოდ ძალიან გაშიშვდება მისი ნამდვილი ინტერესი. ზოგადად ზღუდავს საზოგადოებრივ აქტივობას, პოლიტიკურ ქორწილებს, დაბადების დღეებს, თავშეყრებს, დაკრძალვებს და ასე შემდეგ. და საზოგადოებრივი აქტივობის შემადგენელი ნაწილია პოლიტიკური აქტივობაც და აი ამ საფარველის ქვეშ ზღუდავს ამასაც. დღეს მე ვამბობ რომ ხელისუფლებას გაუმართლა, როცა საფრთხე ემუქრება ხალხს, ხალხის აი წარმოიდგინე რა საშინელება დატრიალა და იტალიაში და იტალიის მთავრობის რეიტინგი გაიზარდა. იქ ხო ეფექტურობაზე ლაპარაკიც კი შეუძლებელია. ამ დროს ადამიანების ტვინი, მოთხოვნები ქრება და ერთადერთი მოთხოვნა იჭერს ადამიანის გონებაში ადგილს. რამენაირად აიცილოს სასიფთხილო, სასიფთხილო საფრთხე თავიდან. სხვა პრეტენზიები უქრება და ხელისუფლებამ ამით ისარგებლა ბოროტად. ხელისუფლებას გონია რომ ეხლა მისი რეიტინგი ამწუთში აწეულია, ოღონდ ხელისუფლებას რაში არ გაუმართლა, იცი? ეს რომ მოხდარიყო არჩევნებამდე სამი თვით ადრე, მიყვებოდა ეს დამოკიდებულება არჩევნებამდე და შეუძლებელია ამ რეჟიმით საქართველო და ქვეყანა აცხოვრო სამ დარჩენილი ხუთი თვის განმავლობაში. მე ვამბობ რომ საქართველოს ხელისუფლებამ პოლიტიკური ინტერესებიდან გამომდინარე დაწირა ქვეყნის ეკონომიკური ინტერესი. დაწირა, ჩვენ დავწირა, ხალხი დავწირა უფრო ზელვადიანი პრობლემებისთვის, უმუშევრობისთვის. დათო, როგორ ფიქრობ შენ, თუ ხვალ აღმოჩნდება ადამიანებს ნერვიულობა, თქვათ, და ინფარქტი ნაკლებად ქოს ვიდრე კორონავირუსი და თუ ხვალ ადამიანებს სტრესების გამო, იმიტომ რომ ვალებს ვერ გაისტუმრებენ, იმიტომ რომ სამსახურს ვერ შოვის, იმიტომ რომ რო გამოა ქართველებს სამწუხარო შეიძლება გონია რომ წინ იოლი დღეები გველოდება. აი სახლიდან გამოსულ ადამიანს გონია რომ როგორც კი ეს შეზღუდვა მოეხსნება, დავლაგდება მისი ცხოვრება და გამოა და აღმოაჩენს რომ მისი სამსახური აღარ მუშაობს. მარტო ეს მომენტი, უამრავი პრობლემა გველოდება წინ და საქართველოს ხელისუფლებამ ბოდიშვილი და ეს პრობლემები დაიკიდა, თრიანად გადაერთო ეგ საარჩევნო ინტერესებზე, შეზღუდულიყო ოპოზიცია მოქმედებს თვითონ. ახლა მე აპატე მაშინაც ვთქვი, აი ეს ოთარი რო იყო ახლა და იმის წინა დღესაც ვთქვი, აშკარად იცი ვირეშმაკოლად გამოიყენა თქვენი, აი პრინციპი და აპიარეს კიდევაც თქვენი შეძახილი ამ რელიგიურ მოღვაწეებზე, რომ ნუ ერბილად რო ვთქვათ, არ უნდა მომხდარიყო ესეთი უცნაური კონტაქტი საერთო ჭურჭელზე. აი დაპირისპირება ცდილობდა ეკლესიასთან თქვენზე და თვითონ მანზე გადკა, ძალიან ვირეშმაკულად მოგეცნა თქვენს და ქართულ საზოგადოებასაც, მაგრამ ყველაზე სახიფათო თან დათო, სახიფათო არ შეიძლება ქვეყანაში ჩემი ღრმა პატრიოტიზმის მიუხედავად, ხო, მთელი ჩვენი ისტორია, ჩვენი ხალხი, ჩვენი ეთნოსის ისტორიის დიდი ნაწილი მართლმადიდებლობასთან კავშირშია, მაგრამ როდესაც ჩვენ სამოქალაქო ხელისუფლება გაქვს ქვეყანაში, სახელმწიფო გაქვს სეკულარული, როცა ჩვენ აპატიე, მაგრამ აზერბაიჯანის როცა უბნები რომ არმია თავდაცვაში მისი და ქართველის როლი ერთნაირი უნდა იყოს, ისიც მიყავ ჯარში და შენც მიდიხარ ჯარში, იმასაც თუ პასუხს და შენც და ამ დროს ეუბნები რომ ოღონდ როცა იმაზეა შეღავაძე ლაპარაკი, შენ შეღავაძს არ გიწევ და ქართველს გაუწევ შეღავაძს, ახლა მაპატიე, მაგრამ ეს ხო სახელმწიფო ერთიანობას ანგრევს. აი იქ ხო შეიძლება მეორე ხარისხოვან მოქალაქეთ აგრძნობინო ვინმეს თავი, მაშინ ომში და ბრძოლაში რა უფლებით ხო მაშინ იმას რომ წამოვიდეს და გვერდში დაკიდოს? ოდა მოდი მაშინ, აი რეკლამაზე გამიშვიდა, იცი რა არის, აი ეს აკაკი ახლა გამოცდილი კაცი ხარ, ბევრი ხარ პარლამენტში, აი გამოცდილები ხართ რა და არ უნდა მიგეშვათ ესენი და ესეთი, ისა კარტგანში მიეცი და დათო, დათო იქ იმას რა ქვია საკითხი წდება აწეული ხელებით, ხო? იქ ბევრი ცოტა არის პირობიტი. იქ 76 წელს 22 კაცს შეუძლია მარტივი რამე, 22 კაცს შეუძლია თქვას და
საზოგადოებას დაანახოს რეალურად. რა ხდება? საბოლოო ჯამში საზოგადოება იღებს გადაწყვეტილებას და ძალიან არ მინდა რომ პროცესებმა ისევ ქუჩამ გადაწყვიტოს ჩვენი ქვეყნის ბედი და მომავალი. საზოგადოებამ უნდა გადაწყვიტოს. გადაწყვეტება ქუჩაში როგორ ჩანს ისე იდიოტურად. და ეხო კარგი არ არის. გარდუალია. ოღონდ თუ თავს მომახვევ გარდუალი გახდება, ხო? როგორ ჩანს? ის რომ ეს გარდუალი გახდება ამაში პასუხისმგებელი ოპოზიცია კი არ იქნება, ამაში პასუხისმგებელი არის ყოველთვის ხელისუფლება დამნაშავე როდესაც. იმიტომ რომ არსებობს ლეგიტიმური გზა საზოგადოება როგორ ახდენს გავლენას ქვეყნის ცხოვრებაზე და თუ შენ ამ გზას საზოგადოებას უკეთავ, მაშინ საზოგადოება ეძებს სხვა გზას. და მოძებნის კიდევაც და აგაგებობ ჩვენ რეკლამაზე გავიდე და მე მართა მაინტერესებს იცი ახლა აი დღევანდელი გადასახედი და რასაც უყურებ არაეფექტურები აღმოჩნდნენ ეს ბიჭები. ეს მთა ეს რა ქვია მას საკოორდინაციო სამი მე გეკაჩებ და ვარქვი საერთოდ იდიოტობა იყო ეს საგანგებო მდგომარეობის გამოცხადება და აი დასაბუთდება და დამტკიცდება რომ ავნო მათ ვიდრე არგო და არ არის კარგი არაჯანსაღი სიტუაცია მართა არაჯანსაღია და შერასაც ამობ რომ წინ დაგხვდება გაუარესებული მდგომარეობა უკვე ჩანს ეს და თვითონაც უნდა იყვნენ იცი შეჭირვებულები და პირიქით უნდა თანამშრომლობაში ჩაგიტრიონ. ესაც და გეგმები ანტიკრიზისული გეგმა. არაფერ ეს არ არის გეგმა. მაგაზე რეკლამის შემდგომ ისაუბრო და ძალიან გთხოვ მაგაზე დიდხანს არ გავრცელდეთ ეს აშკარად ბუტაფორეული ისენია განცხადებები და მეტი არაფერი და მომავალზე ვისაუბროთ მე უფრო მაინტერესებს რა 30 წუთი დაგვრჩა და 10 წუთზე მე დავთხოვთ ამათ აი რაღაც უცნაურ გეგმებსა და ესა გათვალისწინებულ რაღაც შეღავათებზე. დაველოდეთ, ახლავე დაგებრუნდებით.